ნახოთ 10-12 ვიდეო, რომელსაც წარმოგიდგენთ და შემდეგ ისევ დაბრუნდებით ეთერში. ასე მგონია, რომ რაც გერმანიაში ვარ, ჩემი საკუთარი თავი უფრო ვიპოვე როგორც მუსიკოსმა და ვიპოვე ის გზა და ის გარემო, სადაც მინდა რომ ჩემი საქმიანობა ვანვითარო. ევროპა არის ჩემთვის, როგორც მუსიკოსისთვის, და არა მარტო თავისუფლება, უსაზღვრო თავისუფლება, რომელიც მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ კიდე უფრო მეტი და მეტი აღმოჩენები ვეძიო ჩემს საკუთარ შესაძლებლობებში, ჩემს კარიერულ მიზნებში. მე ბედნიერი ვარ, რომ აქვს შესაძლებლობა, მქონდეს, ვიღებდე გამოცდილებას ევროპაში და მქონდეს კავშირი ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში მუსიკოსებთან, ხელოვანებთან. და მე ეს ძალიან ძალიან მანვითარებს როგორც ხელოვანს. მოკლედ ეს იყო ვიდეო, რატომ ევროპა და საუბრობდა ნათია თოდუა ამ ყველაფრის შესახებ და ვაგრძელებთ გადაცემას და ვაგრძელებთ ისევ თემას და გისმენთ ივანე. დღეიდან 25 ოქტომბრის ჩათვლით პერიოდულად გაგაცნობთ აჭარაში ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ იმ პროექტებს, რომელმაც ხელი შეუწყო სხვადასხვა სფეროს განვითარებას. იქნება ეს სოციალური, ეკონომიკური, კულტურული, სამოქალაქო, სამართლებრივი თუ სხვა საკითხები. დღეს აქცენტებს კულტურის მიმართულებაზე გავაკეთებთ, რას თავაზობს ევროპა მუსიკის სფეროში მოღვაწე ადამიანებს, რა ღირებულებები და მიდგომები არსებობს ამ მიმართულებით, როგორ შეიძლება ნიშსა და მონდომების ხარჯზე ევროპულ მუსიკალურ ბაზარზე დამკვიდრება. ჯგუფ ასია სულის წევრები ბექა და ათინა ჯანუაშვილები არიან ჩვენი სტუმრები. ბექა და ათინა, გისმენთ, მოუძანდით. მოგზანდით, შეგიძლიათ საღამოშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. წინა სტუმრებსაც ძალიან დიდი მადლობა უთხრეთ, ასეთ წვიმიან ამინდში მოახერხეთ და საუბრობთ მნიშვნელოვან თემებზე, რატომ ევროპა და შეერთებით თქვენ ერთად გავცეთ პასუხს. ეს და ვთქვით, რომ მუსიკის სფეროში მოღვაწე ადამიანებს რას თავაზობს ევროპა, საინტერესოა თქვენ რას თავაზობთ ევროპა, რა არის მთავარი ღირებულება, რომელიც მოგცათ მაგალითად ევროპა, იმისთვის ვიცით, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ხართ დამყოფი. მოდი ათენა თქვენგან დავიწყოთ. საღამოშვიდობის და მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ რა შეგვიძლია გითხრათ? ჩვენ რაც დავინახეთ, ანუ ევროპაში, ევროპის ფესტივალებზე, პირველ რიგში რაც მინდა აღნიშნო, ეს არის საოცარი მოწესრიგებულობა და მიდგომა, საოცარი ამ თუგინთ აი დირექტორები, რომ ესე დირექტორი, ორგანიზატორი, რომელსაც ქვია, ისინიც კი ვოლონტიერებთან ერთად, თუ ქართულად სწორად მოხალისეები, მოხალისეებთან ერთად ისე მუშაობენ, როგორც არა დირექტორი, არამედ მოხალისე ისეც. ყველა ერთად, ერთობლივი ძალებით აკეთებენ ამ დიდ გრანდიოზულ ფესტივალებს და საოცარი მობილიზება, სისუფთავე პირველ რიგში, რაც მინდა აღნიშნო და რაც მართლა გვესწავლა, ვისწავლოთ, რა თქმა უნდა. გარემოს კუთხით ამბობ თუ ზოგადად? აი ბეკამ ათია ძალიან ისე აჟიტირებულად და ძალიან ისე გახარებული ამბობს ამ ყველას. აი ბეკა, შენ რა იყო? შენთვის აიღო გარდა იმისა, რაც ათინამ ჩამოთვალა, შენთვის აიღო ეს ღირებული, რომელიც ნახე ევროპაში? კი, მაგრამ როგორც უკვე ერთ-ერთ მთავარი იყო დამოკიდებულება ადამიანებს შორის, როგორც თქვენთვის. კი, დამოკიდებულებასთან ეს კულტურა რაც იქ იყო, რაც დაგვთა, რო თქვა ყველა არტისტი, ამა და ამ დროს უკრავ ზუსტად ასე და გადაცილების და იმის გარეშე, მეტი პრობლემების გარეშე. ელემენტარული ტოლეტები დგას, მოწესრიგებულია ჩვენთან ფესტივალებზე, არ არის საერთოდ ჭამაზე ხო ზედმეტი, ალბათ რა კი რაც იქ შევნიშნე და თან მიდგომა მუსიკოსებს შორის. ბექათე, საინტერესოა, თქვენ ძირთად აქცენტს მაინც მენეჯმენტზე აკეთებთ, თქვა ფესტივალების მენეჯმენტი და ზოგად აი ამ მიმართულებით. საინტერესოა, ევროპაში კულტურული ღონისძიებების მენეჯმენტი რამდენად მაღლა დგას და არის თუ არა ეს იმის განსაზღვრელი ფაქტორი, რომ ნებისმიერ ადამიანი, ვინც არის მუსიკალური ნიჭი დაჯილდოებული, ბევრ შრომობს, რეალურად წარმატებას მიაღწევს, რადგან იქ ყველაფერი არის ძალიან გამართულ სისტემაში ერთად თამაშობს. მარტივია ფეხი მოიკიდო ევროპულ ბაზარზე, რამდენად მარტივად ღებულობს ევროპული ბაზარი გემოვნებიან და კარგ მუსიკას, რომელსაც თქვენ ქმნით. ეგ ჩვენი დამოკიდებულება და ადამიანის დამოკიდებულება სხვადასხვა. დიდი მადლობა. რა შემიძლია ვთქვა, რომ არც ისე იოლი არ მგონია, რომ ესე იოლი იყოს დედა რა მაგარი ხარ და როგორი კარგი მონაცემები გაქვს და რა კარგი მუსიკა წერ და მოდი ყველამ გაგიღოს კარები. შეიძლება რაღაც 1000-ში ერთი გაგიმართლოს ისეთმა ადამიანმა, უცოდ დაგინახოს და მოგისმინოს. უცოდ, ანუ მე მგონი რთულია ყველგან. მაგრამ შრომა თუ შრომადებს, შრომა ფასდება ძალიან. რა თქმა უნდა, ფასდება და პუბლიკაც ისე პასუხობს და არა მარტო პუბლიკა,
ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და ეძებენ, ასე ვთქვათ. მოდი შევეშვათ ახლა ერთი რამოდენი მეხანი მუსიკას და ზოგადად ხელოვნებას და ზოგადად თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს, გარდა იმისა, რომ მუსიკაში და ვიცით, რომ რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობისა ევროპაში სხვაფერი. სხვა რა ღირებულებები ნახეთ ევროპაში ისეთი, რაც მაგალითად გინდათ, რომ საქართველოში იყოს ისეთივე, როგორიც მაგალითად ევროპაში. ვიცით, რომ სუფთა ქუჩა მოწესრიგებული და ასე შემდეგ, მაგრამ ღირებულებებზე, აი ტრადიციებზე, რომელიც მაგალითად იქაური ტრადიცია საქართველოში რომ იყოს დანერგილი, ან თავსებადი ჩვენი ტრადიციები მათთან, ასე შემდეგ, ეს კარგი იქნება. მოკლედ, იმიტომ დავიწყე ესე აჟიტირებულად, რომ მინდა რომ ყველაფერი როგორც იქ დავინახეთ და ხდებოდა, ისე მოხდეს ჩვენთან. საპირფარეშოებიდან დაწყებული და საკვებით დამთავრდა, ანუ ყოველფერი მინდა რომ ისეთივე ორგანიზებული და გამართული იყოს, როგორც იქ ხდება. რასაც იქ ხედავ, მინდა რომ ჩემ ქვეყანაში იგივე მოხდეს და ყველამ ერთად ბევრი უნდა წავიდეს, ბევრმა უნდა ნახოს და მე შემდეგ ჩამოვიტანოთ აქ და ვეცადოთ ჩვენი ადამიანი, ჩვენი ხალხი. ბექარდია საქართველოს ქართველობა ევროპაში. ხო, რა ნაირად პირიქით, იმათ აინტერესებს შენი ქართული კულტურა. უბრალოდ შენ ვინ ხარ, ასე წარმოადგენ და არა თქვა ხოჯ გუფები აქვს უკრაინ ინგლისურად და ღერიან თემსკავსებიან იმათ. იმათ არ აინტერესებს ის რაც იქ არის, აინტერესებს შენ ვინ ხარ საერთოდ, საიდან მოდიხარ. ეს თემა დიახ, საინტერესო არის კიდევ ისიც რომ სტერეოტიპიც არის ხოლმე, რომ რაღაც კონკრეტულ სტანდარტებში უნდა ჩაჯდეს მომღერლები, რაღაც კონკრეტულ დოგმას უნდა მიყვნენ, არის თუ არა ეს ასე და დადეთ თავისუფლებას ევროვიზიის კონკურსში, სწრაფით რომ ვაჭრობთ ევროვიზია მათებური. ევროვიზიის მეგონი ვერც კი განსაზღვრა კონკრეტულად რამდენად არის ეს თქვათ შეიძლება იყოს მითი რატომ არის მითი და რამდენად შეგიძლიათ თავისუფლად ნებისმიერ საკუთარი სტილი შეესაბამოთ, საკუთარი ამბები მოყვეთ და ასე შემდეგ მოკლედ. თქვენი შემოქმედებით. მითი არ არის, იმიტომ რომ ახლა ჩვენი ერთ-ერთი კონცერტების ორგანიზატორს ვსაუბრე და მითხარ რომ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ პოპ შემსრულებელზე მომიყვარო, ჩამოსული იყო ერთ-ერთ ქვეყანაში და იმდენი ადამიანი შეიკრიბა. იმდენი რომ ესე იგი შოკირებული იყო, როგორ შეიძლება ესეთ უხარისხო მუსიკაზე ამდენი ადამიანი მოდიოდეს და ამდენი ფანი ყავდეს, როცა სხვა უფრო გაცილებით უფრო საინტერესო შემსრულებლებს არ ყავს ამდენი მსმენელი. ჩემთვისაც გაურკვეველია და გაუგებარია ყველაფერი, რატო ხდება ესე. ამიტომ არის პოპი ცალკეა, ესეთ შეგვიძლია დავყოთ. ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ ნბდბქ-ს უგო შეკითხვა. კაცო, ყოველას მოწონს რაღაცა, მაგრამ არ არის ისეთი რაღაცა, ისეთი მასიური. ხო, შეგვეცვა, ანუ არ შეგვიძლია, ანუ ვერ გავაკეთებთ იმას, რაც არ არის შენი, ხო? და უცებ რაც უნდა კითხოთ, ჩვენ კანონებობაზეც საუბრობდით. წინა ჰეშტეგიც იყო, რომელიც თქვათ, ცხოვრთა მიმართ უფლებების დაცვას ამ შემდეგ. ერთ-ერთი მხარე აუცილებლად არის საავტორო უფლებების დაცვა. და თქვათ, მაგასთან დაკავშირებული საკითხები, როდესაც შენ ქმნი ინტელექტუალურ საკუთრებას ძალიან ბევრ შრომას, მაგრამ შეიძლება ეს რაღაც სხვის ხელში აღმოჩნდეს ამ კუთხით. ამ კუთხით ამდენად არის ევროპა მაგალითი იმისა, რომ შენი შრომა, შენ შრომას კონკრეტულად მე გულისხმობ კულტურული მიმართულებით არავინ არ მიითვისებს სუდად და ყოველთვის გექნება იმის ძალა და საშუალება, რომ ყოველთვის დაამტკიცო შენი სიმართლე თუნდაც ასამართლოში. მისაბაძია და შესაშურია, მინდა გითხრათ ეგ ყველაფერი, რაც ბექა შეიძლება შეგიძლია და ნო პრეგოვიჩის მაგალითი. პრეგოვიჩს აღებული აქვს სხვადასხვა კულტურიდან. მისი სახელი აქვს დარქმეული. სინამდვილეში ის ხო ბეგოვიჩს ეს და არ ვერც არ შეიძლება შენ ჩვენთან გადაცემაში იყო და შენი ნიჭი, სხვა ნიჭის ზეც არ ვისაუბროთ, ასეც ქვია შენ მიერ შექმნილი ინსტრუმენტები. აი ამ ხრივ რამდენად არის ევროპა ღია ექსპერიმენტალი ტიპების ადამიანების ხრივ, აი მაგათაც ექსპერიმენტებს რამდენად ადვილად ღებულობს, აი მაგათაც შენი ბარით გაკეთებული საკრავი ინსტრუმენტი ჩემთვის მაგალითად აღმოჩენა იყო შარშანკლავდი გადაცემაში ხმარწები და ეს იყო ნუ ბრენდად ახალი ინსტრუმენტი მაგას კიდევ ხო ნახეთ რა ცელითაც ხო სახელი რა დაარქვა ცელკი ძაო ცელკი აი რამდენად ღებულობს ესეც რაღაცებს ევროპა და რამდენად არის ფართო ესეთი ნიჭის მქონე ადამიანებისთვის პირიქით იქ ხდება სიახლეები და ზებნა სიახლეების იქ იქიდან მოდის ერთად რომ 1000 ფესტივალებია ბიენალე თუ გინდა ყველა გიჟი ერთად იკრიბება იქ და გაზიარებულ კითხვასაც აიშენთ შენთვისაც და შენთვისაც ბექა რატომ ევროპა რატომ შენთვის ევროპა და რატომ შენთვის რამდენიმე სიტყვით გზავნილებით რომ იმიტომ რომ რასაც ვაკეთებ მინდა რომ უფრო მეტად დაფასდეს და უფრო მეტად იყოს გატანილი ესე ვთქვა და შეფასებული. ბათუმი არის ის ქალაქი, სადაც ქმრი
შემდეგ ამ ყველაფერს მე მგონი ევროპა ჭირდება რომ სხვა მიიღოს და დააფასოს. ბექა, შენთვის რატომ ევროპა? შენთვის წესრიგი, კულტურა, ურთიერთგაგება ადამიანებს შორის. ნიგარი. დიდი მადლობა. მოკლედ გავიგეთ ამ ორი ძალიან ნიჭიერი ადამიანის პასუხი იმისთვის, რატომ ევროპა და ძალიან ბევრი ადამიანი თქვენ გულშემატკივრობას და თქვენი აზრი მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ბევრი თუ 2-3 ადამიანის აზრი მათ შეცვალეთ იმისთვის, იმაში რომ ევროპა ვიღაცისთვის ქართველობის საერთაშორისო ტრადიციების ამრევასთან იყო კავშირში, ნამდვილად ძალიან ისმის და პროგრესულობის ნათელი მაგალითი. ჩვენ მაყურებელს ვეტყვით იმას, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ბექა და ათინა ჯანუაშვილები, მუსიკალური ჯგუფ ასე სულის წევრები, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. 13 ოქტომბერს ბანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გელოდებით ევროპის დღის აღსანიშნავად. წარმოდგენები, თამაშები, პრიზები, შეჯიბრი ქუჩის კალათბურთში. მრავალფეროვანი პროგრამა ოჯახის ყველა წევრზეა გათვლილი. საღამოს 6:00-ზე კი ნათია თოდუა და ჯგუფი ვაკის პარკი ღია ცის ქვეშ გამართავენ კონცერტს. დასაწყისი 14 საათზე.